საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ლარის ახალი ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა. ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსის თანახმად დღეიდან $1 შეძენა ლარი და 99 თეთრად იქნება შესაძლებელი, ხოლო კომერციულ ბანკებსა და სავალუტო ჯიხურებში $1 ღირებულება უკვე 2 ლარს გადასცდა. ლარმა გაუფასურება გასული წლის ნოემბრის ბოლოდან დაიწყო, თუმცა დეკემბრის ბოლოსთვის დარეგულირდა და საბოლოოდ 31 დეკემბერს $1 ფასი ლარი და 86 თეთრი გახდა. კურსის მუდმივი ცვალებადობა უარყოფითად აისახა იმ ადამიანების ბიუჯეტზე, რომლებსაც ბანკებიდან კრედიტი დოლარში აქვთ გამოტანილი. ორკაპიკზე მუშაობ, შეკავდა დილი და საღამომდე სახში ცარიელი მივდივარ. ბანკი გადავიხარ თუ ჭამო, თუ წამალი ვიყიდო. თუ ვიხდიდი 220 ლარს ავედი მგონი 300 ლარამდე. თითი გადავიხადო. ისახება ყველა ადამიანს, ყველა შესხიავს გამოტანილი დოლარში და განიცდის ყველა. ასე რომ ყველაფერი დასტარებულია, არაფერს არ გაშუქება, ყველაფერი კარგად იქნება. არაფერზე არ იჯავროთ, ყველაფერი ღვთისნება კარგად იქნება ყველაფერი. მოსახლეობის ნაწილი აცხადებს, რომ ლარის კურსის გაუფასურება უარყოფითად აისახა საკვები პროდუქტების ფასებზეც. მეტნაკლებად ყველაფერმა მოიმატა. ფასი ვერ გავიგეთ პროდუქტთა ნორმალურად რა ფასიანია. რა ფასიანს ვყიდულობთ, ყოველ დღე იცვლება. მე პენსიონერი ვარ და პენსია მარტო წამლებში არ ყოფილი. დგევარ კაპიკებზე, რომ პური მივიტანო სახში და ვჭამ. ცოტაც რომ მოიმატოს კიდე თავიანთი იყოს ლარიცა და დოლარიც მე. მეტი რა უნდა ვთქვა. ეს ხალხის მასიურ აღელვებას გამოიწვევს. მაგას ველოდით, მისთვის მოიყვანეთ მთავრობა რომ ასე ცხოვრება მოსულიყო? გაუარესდა ყველაფერი. მაღაზიაში არაფერი მოიმატა ჯეროდა. ცოტა მოიმატა, მაგრამ იგივე ფასში ვყიდით მაინც ახლა. 2.20-ში რო ვიღებთ, 2.30-ში ვიღებთ ახლა და ისევ იმაში ვყიდით და უმნიშვნელოა ძალიან. მე არც დოლარების შესაძენი ფული მაქვს და არც კიდე გადასახურდებელი, მაგრამ ვარჩენ რომ ყველაფერმა აიწია და ფასი აწეულია. რა თქმა უნდა, ახლა ყველა ამაზე ლაპარაკობს და ესია, სახელზეა ყველა ცნობილი ყველაფერი. პენსიები დაბალია, ახლა პენსია ავიღე და წამალში და პროდუქტი არ ამყოფის და თვითონ თემდე კიდე ესე უნდა ვიყო, რას უნდა ველოდობა. ახალი წლის შემდგომ ლარის კურსმა დევალვაცია ისევ დაიწყო და დოლართან მიმართებაში რამდენიმე პუნქტით გაუფასურდა. მხოლოდ გუშინდელთან შედარებით ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსის ცვლილებამ ერთ დღეში 3 თეთრი შეადგინა.